Paradoxia, მაგრამ დღევანდელი დღის მთავარი მოვლენაში ნამდვილი გუშინ წინ მოხდა. 2012 წლის ივნისის ბოლო დღე განსაკუთრებული თარიღი აღმოჩნდა. Სულ მინიმუმ სახელისუფლებო ევოლუციის თვალსაზრისით 30 ივნის ხერხემალი თავად იქცა. ბიოლოგიაში მსგავსი ტრანსფორმაცია თუ კი საერთოდ შესაძლებელია 1000 წლეულების ამბავია. ქართულ პოლიტიკაში კი ყველაფერს სამიოდი წუთი, ორი ტრიბუნა და ერთი ადამიანის სურვილი სჭირდება. სულ ეს არის. შედეგად კი ქვეყანას ახალი პრემიერ-მინისტრი ყავს. დღეს საქართველოს ახალ პრემიერ-მინისტრად ნიშნავ ვანო მერაბიშვილს და ის წარმოადგენს ახალ სამთავრობო პროგრამას უკვე ორშაბათს საქართველოს პარლამენტში დასამტკიცებლად და მთავრობის ახალ შემადგენლობას წარუდგეს პარლამენტს ასევე დასამტკიცებლად. ჩვენი მთავარი გამოწვევა, ჩემი პირადად მთავარი ამოცანა არის არამხოლოდ ზოგადი პროგრესის მიღწევა, არამედ ის, რომ თითეულმა ქართულმა ოჯახმა, თითეულმა ჩვენმა მოქალაქემ იგზნოს ყველაზე მეტად, რომ მას შეეხო ეს, რომ მან ნახა მეტი სარგებელი, რომ მის მაგიდას დაეტყო ეს, მის შვილების მომავალს დაეტყო ეს. და ამ მხრივ ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს კიდევ გასაკეთებელი ამ დიდი მიზნის მისაღწევად. სწორედ ამიტომ მე ვნიშნავ ვანო მერაბიშვილს, იმიტომ რომ იმაჩნია, რომ ამ კაცმა მოახერხა გადამწყვეტი დარტყმის მიყენება და დამარცხება კორუფციის კრიმინალის და ძალიან ბევრი სხვა რამ გააკეთა წინა წლების განმავლობაში და ის შეძლებს ამ ახალი ურთულესი ამოცანის გადაწყვეტასაც. ვანო არის ის კაცი, ვინც შეძლო ყველა ჩვენგანთან ერთად კორუფციის და კრიმინალის ბეჭებზე დადება. მე დარწმუნებული ვარ, ის ბეჭებზე დადებს ჩვენ მთავარ მტერსაც. სკეპტიკოსები ამ პროცესში ევოლუციას უარყოფენ. ამბობენ, რომ ახალი პრემიერი სინამდვილეში ძველია და უკვე დიდი ხანია საქართველოს სახელმწიფოს ხერხემალი, პრაქტიკულად ყველა სხვა ორგანოს ფუნქციას ითავსებს. უბრალოდ ფარული ახლა ცხადი გახდა. შეიძლება ასეც არის. უკვე მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი საკითხი, რომელიც ახლა კამათს იწვევს, თვითონ ცვლილებაა. ნიშნავს თუ არა მერაბიშვილის გაპრემიერება წინა საარჩევნოდ სრული ძალაუფლების მის ხელში ოფიციალურად თავმოყრას, თუ პირიქით პირველი პოლიციელი დააცურეს და რეალურ ძალაუფლებას ჩამოაშორეს. ორივე მოსაზრება გარკვეულ ლოგიკას ეყრდნობა, თუმცა რამდენად მუშაობს ლოგიკა ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, ეს თავისთავად კამათის თემაა. მოკლედ, რთული საკითხია. ნებისმიერ შემთხვევაში მერაბიშვილის გაპრემიერება პრეზიდენტის ერთ-ერთი ბოლო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა არჩევნების წინ. აშკარაა, რომ მიხეილ სააკაშვილს ამ ცვლილებით რაღაცის თქმა სურს და ეს რაღაცა საქართველოს მოსახლეობისთვის არც ერთ შემთხვევაში არ იქნება განსაკუთრებით სასიამოვნო. რადგან თუ კი აღმოჩნდა, რომ მერაბიშვილი პოსტის შეცვლის მიუხედავად შინაგან საქმეთა სამინისტროზე კონტროლს კვლავ ინარჩუნებს, მაშინ გამოვა, რომ უკეთესისკენ არც არაფერი შეცვლილა და პოლიციური კონტროლი მხოლოდ გაძლიერდება. მეორე მხრივ, პოლიციის უფროსის თანამდებობაზე ისეთი ტიპის დანიშნა, როგორიც მაგალითად ბაჩუ ახალაია, მართალია მერაბიშვილის გავლენის შესუსტების ნიშანად შეიძლება იქნას აღქმული, მაგრამ სადისტური გამოხტომები ცნობილი ადამიანისთვის ძალაუფლების გადაცემა თავისთავად ახალი პრობლემის სათავე აღმოჩნდება. მთელი ამ ისტორიის მთავარი უარყოფითი მხარე კი ის არის, რომ ყველა ამ ცვლილების მთავარი მიზანი მხოლოდ ერთია: მიხეილ სააკაშვილის წრაფვა ხელისუფლების შენარჩუნებისადმი. ეს მიზანი კი მისთვის ყველა საშუალებას ამართლებს. ეს იყო რემარკა სამთავრობო ცვლილებების თემაზე მატრიცაში სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ია ანთაძე და არჩევნებისა და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი კახი კახიშვილი.